ქართული ცემის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები, მოვედით დღეს, რომ პატივი მივაგოთ 99 წელს დაღუპულთასულებს. ეს თარიღი ჩვენი უახლოეს ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ ევროკავშირის უფლებიანი წევრები, სწორედ ამ ადამიანების დამსახურება, რომლებიც 99 წელს ზუსტად აქ იდგნენ და თავი გაწირეს ჩვენი მომავლის გულისთვის. ჩვენ მოვედით, რათა წლების წინ დაღუპულ ადამიანებს ფაქტობრივად მას, როდესაც მე და ჩემი მეგობრები ჯერ კიდევ დაბადებულნი არც კი ვიყავით, მივაგოთ პატივი მათ ხსოვნას ადამიანებს, რომლებიც დაიღუპნენ ფაქტობრივად თავისუფლებისათვის და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. ძალიან დიდი გზა არის კიდევ გასალვეველი და მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩრდილოეთიდან კვლავ იგრძნობა ძალიან დიდი საფრთხე. ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ აი ეს უდიდესი ტრაგედია და მსხვერპლი არ იქნება ფუჭი.